태어나. Ავეჯი და სხვა ნიშები რომ შეიძლება თქვა. და 4 ოჯახი რატო? დანარჩენებმა ვარი თქვენ. ჩემი და ვარი თქვენ არ გინდა რომ მაგანებს ხოლმე აღალები დაო და ასე. ხო, მაშინ არ ვიმანჩი. და თქვენ დღეს აკაპირებთ ხამის გათევა? ანუ სათი დღეს ყველაფერს წარმოვაგები ეს იგინა. თქო გააქვთ ყველანი ჩკაჩკერა ნამა ყველაფერი ნიჩი შინ ნამა ჯახენი ტრავტი გამოიგი ერთი და ერთი კი მონდა კარგი მაგრამ ი ჯახენი ტრავტი სამათობა არც კი მონდა სამაგისო და რა მან ჩა სუ წამტუბოში მას დასახლებაში რამდენი ადამიანი ცხოვრობდა ეს დაახლოებით რამდენი ოჯახი ხო ბოლი ვაჩე პრეგმა მონდა ჩენ და მაშინ სამი შეიძლება ინტერნეტ გამოცემა თეთრს ჭირდა. შეიძლება დავწეროთ რა ახლა. რატო? რატო შეიძლება? არა, მითხარით, მიზეზი რატომ და კი? მოძანთ რა. შეიძლება. როდესაც შეოთქვა ყველაფერი და ყველა გავიმეორა. და მიზეზი ხომ უნდა ვიცოდე? ჩვენი გულისთვის ყველას გამოვიყენებ. ხო და რატომ თქო ეგ მაინტერესებს უცხოდ მე? ეს რა შეგეშალოთ ხა ხელი ვერ ხვდები უბრალოდ ვიღებ ჩემთვის და მაქვს ამის უფლება მე საჯაროვნებით რა პირიქი? რო გაქვს ამის უფლება უკვე გადაიგეთ და სამი საათის გამოვიყენებ. სად იმერია რომ ლიმიტი მაქვს 5 კადრის გადაღების უფლება. შიგნით შეცვლის უფლება რატომ არ მაქვს? გამომიშვე. А, ماشي шева. Мне это не хали, что там оно шикно чувствуется. Ай, мне это не хали. Что радом оно до шемомишвать. Не тянет гар, да. О! Харани журнале тера, но. რატო არ მაქვს საჯარო რატო არ მაქვს ხელი არ მოგებს აკიდეს მაგრამ დაგვაცადე შოუ საჯარო რაც არის გადი და გადაიღე ვიჩნე ხო ხო შენ ზუსტად თან შეიძლება ხო საჯაროა და ვიცი რაცონი თუკა ჩვენ საიდან დაგები კენჭი ხა ხო ხო საჯაროა ხო ხო
ხომ ნაგებია? შეიძლება ჩვენ შევიდეთ. ბარო ნახავდა ზაიდან. ინტერნეტ გამოცემა TFS G. არა, ხო? ფაინე კამერა ეფექტურით რა. ნაკი რაცია და ზონა.